რადგან ვთამაშობთ Brawl Stars და ვიღებთ სტერეოტიპებს. თუ გინდათ რომ სტერეოტიპების მეორე ნაწილი გამოხდეს, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და არ გამოტოვოთ ესეთი ტიპის ვიდეოები. თუ აბა ეს ვიდეო 5 ლაიქზე გამოვა შემდეგ ვიდეო, ჩვენს ერთად მიშა არის. ჰე, მოგესალმებით. და რედე. PUBG-ს მოთამაშეები. კარგი. აი ყუთს ხედავ, იმედია M4-ს ამომიგდებს. არა ბანდაჟიო, აუ ამათაც ბანდაჟი ამოვიდათ, კარგი. მიდი, არა, კიდევ ბანდაჟი ამოვიდათ. ამას მეგობრებო, ტაფა აქვს ფრენკს. ტაფა აქვს ამ ნუბს. კარგი. აუ რა, იმედია ახლა ყუთი შემხდება სადმე და M4-ს ამოვაგდებ ან შოტგანს. კარგით მეგობრებო. იქეთ კაცებს ხედავ ახლა ვეპ მაქვს და დავუმიზნო და გავარტყა იმენა ვეპი ამოვაგდე ყუთიდან. კარგით, მოდი აქა. კარგით მეგობრებო, აქეთ ვიღაცამ ნახა ყინულის M4 და მესვრის. ყინული ისვრის იმენა. სკინიანი M4 რა. ხო, სკინიანი M4 მეგობრებო, არ გეგონათ ნამდვილი M4, ნამდვილი M4, უბრალოდ სკინიანი. კარგით, აბა მოვკვდით. კარგით. დაიწყე. ახლა შემდეგი არის ნუბიტოები. აი ეს არ შეიმჩნიოთ მეგობრებო. ნუბიტოები. ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვთამაშობთ Brawl Stars და გავხსნათ ეს ყუთი. ჩვენთან ერთად არის მიშა. ჰე, მოგესალმებით. კარგი, გავხსნათ ახლა ეს ყუთი და ვერ გავხსნე მილიონზე დავარტყი. ეს უნდა რაც ხა ელექტრა ის უკავია რა ქვია იარაღი და ე ვინა აჭო ბომბას მესრის ნუბიკო. ვაუ, რა ხა მწვანე კამპეტები. კარგით. წამოვიდი. ეს ვინა აჭო მდინარა. რა შმიტი გამოგდის ჭო? ა. კარგით მეგობრებო, იმედია ამ ხლეს წავაგებთ. ხო. დიახ. დავიწყოთ. ეს ვინა აჭო? მოკვდა ეს ჯინარა. ეს ელექტრიკა დამოვკლა. მოკვდი ელექტრიკა, მოკვდი. კარგით მეგობრებო, ყუთს ხედავ აგერ. ავიღოთ. კარგით, აგერ ვინცხადებილია. ჩავკვეტოთ აქეთ. არა, მე ჩავკეტე მეგობრებო, კარგით. გაჩნდა ჩვენი მძინარა. ტრაკი გემეფრიწა. კარგით. ვა, ელექტრო მოვკალი. აგერ ყინულები ან თოვლის ბაბუს ვესრი. კარგით, მეგობრებო, ეს თოვლის ბაბუ მოვკლათ, მოკვდა ეს დებილი თოვლის ბაბუ. აქეთ ხედავ, ვინც კაშნები აქვს, რომელსაც ძალიან ცივა და კაშნებით გვესრის. ახლა თუ მე მოვკვდი, მოვკვდი, всё, ტუპი ვარ. კარგით. კარგით მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. სტერეოტიპების მეორე ნაწილსაც დაელოდეთ, მალე გამოვა, ერთ-ორ დღეში გამოვა. ამიტომაც დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და peace მომავალ შეხვედრამდე. კარგად. ნახვამდის.